Ირგვლივ კვლავ ომი და რეპრესიები მძვინვარებდა. ჩვენ კი ჩვენი ცხოვრებით ვცხოვრობდით. და ისევ ვუბრუნდები პიონერთა სასახლეს, მის ლიტერატურულ წრეს და პოეზიის ოაზისთან შემოკრებილ ბედუინებს, ასე უწოდებდნენ ბიჭები თავისთავს. მაგრამ ჩვენი ურთიერთობა მართლა პოეზიით არ მოიწურებოდა და ლექსებით წერით, არამედ უბრალო ყოველდღიურობაშიც ვიყავით ჩაფლულები, სულ ერთად დავდიოდით. რუსთაველის გამზირი ეს იყო ჩვენი სახლია, იქ ვცხოვრობდით პირდაპირ. იგი ბიჭები იდგნენ ლაღიძის წყლებთან, ეს ჩვენი უსაყვარლესი ადგილი იყო და ჩვენ კი დავდიოდით, ვესალმებოდით ყველას და იყო ერთი მითქმა მოთქმა და რაღაცა ჩვენი ინტენსიური ურთიერთობები ცხოვრება და ერთხელ მოვედი სახლში ბარნოვის ქუჩაზე, აი ბელინსკის კუთხესთან იყო ჩემი სახლი, დიდი სადარბაზო იყო ქვემოთ. დამხვდა წარწერა: ლანა გვიღალატე განა, გაგვიკეთდა გულში რანა, თამაზი რამაზი, არ არის ლამაზი, მარა რასიზამ. აი ესეთი წარწერა დამჩადე, ის წარწერა იყო და იყო, სანამ მე მგონი მე ცხოვრობდი სულ ასე იყო დარჩენი: თამაზი, ეს იყო თამაზ ჩხენკელი და რამაზი რამაზ პატარიძე. და ახლა გამახსენდა ერთი ისტორია, ეს უკვე როცა ომი დამთავრდა და უთო თბილისში გაიხსნა ასოფტორგები, ესე იგი განსაკუთრებული ვაჭრობა. იმ ასოფტორგში, ვიტრინაში, ნუ რაღაც ისეთი რაღაცები იყო გამოფენილი, რაც ჩვენ უბრალოდ აღარც გვახსოვდა, რომ ასეთი რამე არსებობს ქვეყნად. და მათ შორის ყველაზე უფრო იტაცებდა თვალს თეთრი შოთის პურები. აი როგორ ხედავდით და ნუ აულიდით, ჩაუვლიდით. აი ყოფილ კიროვის ქუჩაზე იყო ესეთი ასოფტორგი. ერთხელ მოვდიოდით აი იმ ქუჩაზე სწორედ, რამდენიმე ადამიანი, თამაზი რამაზი და გული ლორთქიფანიძე, და შეხვდა ჩემი ბიძა გექტორ იოსელიანი, ერთი ძალიან კოლორიტული, საინტერესო ტიპი, მართლა ესეთი თამადა და ნამდვილი, აი თბილისელი კაცი, ძალიან მომხიბლავი ყველანაირად, ლამაზი, ახოვანი. და ეტყობა მიხვდა, რომ ჩვენი ასოფტორგს უვლიდით გარსაც და ვერ წყვეტდით თვალს, ეს ვიდა ამოიღო და მაჩუქა ასმანეთიანი. ნუ ასიმანეთი მაშინ რა იყო, რამე შეგვედო გვეყი და ოთხი შოთის პური. ნუ მაშინვე შევსვიდით ამ ასოფტორგში, ჩვენს აღფრთოვანებას საზღვარი არ ქონდა, ვიდექით ამ დახლთან და დითხას ვჭობდით, როგორ ვქნათ, ვიყიდოთ ოთხი შოთის პური თუ სამი პური და ერთი ეგრეთ წოდებული ზგუშჩონკა, ანუ შედედებული რძე, ისიც რაღაც საოცნებო რაღაც იყო, სრულიად მიუწვდომელი ჩვენთვის. და ერთ სიტყვით მოვილაპარაკეთ და გადავწყვიტეთ ბოლო-ბოლო, რომ ვიყიდოთ სამი პური და ერთი ზგუშჩონკა, ძალიან გვინდოდა მაინც ის ზგუშჩონკას პურის გარდა. და როცა მივედით და გაუწოდეთ მოლარეს ეს ქვითარი, ის ეტყობა იმდან დააბნია ჩვენმა გაუთავებელმა ლაპარაკმა, რომ ოთხი გვინდა, რომ გამოგვიწოდა ოთხი შოთის პური. და ესეთი დანაშაულის განცდა მერე უკვე მართლა აღარ მქონია ამისთან და მწვავე, იმიტომ რომ აი ესე ვიდეკით და უცებ ერთმანეთს შეხედეთ, რაღაცნაირად ყველამ ერთად გადავწყვიტეთ, რომ უნდა ავიღოთ ეს ოთხი პური. ის უკვე აღებული ჰქონდა ეს ზგუშჩონკა. გამოვართვით, აი ესე ნელა წავედით კარებისკენ და რო გამოვადით, იქიდან რო გამოვიქეცით, აი ესე ვირბინეთ მთელი
რუსაველის გამზირი, მე აი ზემელზე მივედით და შევბარდით პირდაპირ ყოფილი პეროსკას ქუჩაზე, იყო მიქელ პატარიძის ბინა. აი იქ შევბარდით და აი ზგემო იმ პურის და იმ ზგუშჩონგის მართლა არასოდეს დამავიწყდება. არაჩვეულებრივად ბევრს ვიცინოდით. ეს ფაქტიურად მე როცა ვიხსენებ იმ დროს, ვხედავ არა რაღაცა დათრგუნულ, რაღაცა შიშით შეპყრობილ, ნუ თუნდაც სევდიან ახალგაზრდებს და ჭაბუკებს, არამედ აი მოხარხარე ბავშვებს რაღაცა სულ გვაცინებდა და საოცრად გვიხაროდა სიცოცხლე. მერე ბევრჯერ ვფიქრობდი, რომ რა იყო ეს, აი ესეთი ქარაფშუტობა, თუ ის, რომ ვერაფერს ვერ უღრმავდებოდით და არ ვფიქრობდით იმაზე, რა ხდება ჩვენს გარშემო. თან ეს ნამდვილად ასე არ იყო თითქოს, მაგრამ მაინც ვერ ხვდებოდი, რითი შეიძლება აიხსნას აი ესეთი ზღვარს გადასავლული მხიარულება, მე ასე ვიტყოდი, და სიცილი. და აი ამის ახსნა მერე ვიპოვე მერაბ მამარდაშვილთან. მამარდაშვილის სიტყვები ასეთია: ქართულ კულტურაში არის ერთი კოდირებული ელემენტი, მე მას მხიარულ ტრაგიკულობას დავარქმევდი. ერი, რომელიც ამდენი ასეული წლის მანძილზე ძლივს ცოცხლობდა, ტრაგიკულია და ტრაგიკულია მისი კულტურაც, მაგრამ ამავე დროს არსებობს სიხარულის ტალანტი, ანუ სიცოცხლის ნიჭი, კულტურის ერთ-ერთი უდიდესი მონაპოვარი. სიხარულის ზარი გუგუნებს ჩვენ სისხლში და ის არის ჩვენი გამოწვევა ბედისა თუ უბედობის მიმართ. საკვირველი სიტყვებია და მე დღეს ვაცნობიერებ, რომ ჩვენში მართლაც გუგუნებდა სიხარულის ზარი, როგორც გამოწვევა ბედისწერის მიმართ. და აი მაშინ ყოველთვის მახსენდება კიდე ვაჟას სიტყვები: ცხოვრებამ შხამი მასმია, მე კახურ ღვინოდ შევირგე. აი ბიჭებს ასე ვხედავ სწორედ, აი ამ სასმისით ხელში, რომელშიაც შხამია, და ისინი კიდე ირგებენ როგორც კახურ ღვინოს. აი იმ დროს თამაზმა ჩხენკელმა დაწერა ასეთი ლექსი, რომელსაც მე ეხლა ჩემთვის უძახი რაღაცა კოლექტიურ პორტრეტს იმ ბიჭებისას. ლექსი არის ასეთი: ჩვენ უბრალო და თავმდაბალი ჭაბუკები ვართ და ერთნაირიც ვიყოთ იქნება, რომ სიამაყე მე არ მქონდეს ოდნავ მაღალი, ვიდრე შენა გაქვს. ის შენში უზღურო თვალშეუდგამ სიმაღლით ბუდობს. ო უსათოოდ ვიქნებოდით ჩვენ ერთნაირი, რომ შენი დიდი მწუხარება ჩემს დიდ წუხილთან არ ჩანდეს პურის ნამცეცის ოდნად, რომ ჩემს გულის თქმას და გულ დაწყვეტას არაჩრდილავდეს ვარამი შენი, და მაინც ისე, როგორც ყველა სხვა, უებრო ზრდილნი, მოხიბლულნი ქალით და ღვინით, ჩვენ უბრალო და თავმდაბალი ჭაბუკები ვართ. აი ასეთი პორტრეტი შექმნა მაშინ თამაზმა, აი ამ ბიჭების, რაც მე რაღაცნაირად ზუსტად მიმაშჩენი, იმიტომ მასში არის ირონიაც, ზეაწეული კილოც და აი ეს დამოკიდებულებაც, რომ თავმდაბალი ჭაბუკები ვართ, რაც უნდა გითხრათ, რომ სინამდვილეს ნამდვილად არ შეეფერებოდა. გურამ ასათიანი, მოხდენილი, ლამაზი, იუმორით სავსე. იუმორით კი არა, სულ რაღაცას აკეთებდა თავის ცხოვრებაში, სულ რაღაც წარმოდგენებს დგავდა. ოჩომ, ჩვენმა ერთ-ერთმა მეგობარმა, ნოდარ ცეცვალიმ თავის წიგნში ახლა მოიგონა ასეთი ამბავი: ვიყავით ასე 12 წლის სულ პატარები მართლა და გურამს გადაუწყვეტია სასიყვარულო წერილი მომწერს, რატომღაც ასე ჩაიფიქრა და არ იცოდა ოღონდ როგორ დაეწერა. და უჩუმთხე, იცი რა, მამიდა ჩემიო ლიტერატორიაო და იცი, რომ ძალიან კარგად წერილების წერაო, და ის დაგვიწერს და მამიდაც ჩაერთო მართლა და ერთად რაღაცა შეთხზეს. და ვიდექითო იქო ჩამალულები ბარნოვის ქუჩაზე, გურამი დაიმალა მოპირდაპირე სახლის სადარბაზოში და მე რომ გამოვედი ეზე, ოჩო მომიახოვდა და მითხრა: აი ეს გურამ ასათიანი გამოგიგზავნა. და მე თითქოს ასე ყვება ყოველ შემთხვევაში: ოჩო, წავიკითხე ეს წერილი, ავიღე, დავხიე და ასე, და მითხარი: აი ეს არის ჩემი პასუხი. მაშინ დაწერა გურამ ასეთი
ნამდვილი ბავშვის ტიკონები, შენი სახე უმანკოდ მომცინარე, ჩემში ტრფობის ყოველთვის ალს რომ იწვევს, ჩემს წინაა ჩამჩურჩულებს მძინარეს, მე ვარ ლანა ღოღობერი. არა მგონია ვინმეს დაეწეროს ასე სახელით და გვარით მიმართვა. მაგრამ ბევრად უფრო საინტერესო ამბები ხდებოდა იმ დროს. აი მე ძალიან ვიყავით გატაცებული გერონტი ქიქოძით, იცით? აი ამ ბავშვებმა, მე კი ბავშვებიდან სულ პატარაობიდან ვიცნობდი, ძია გერონტის ასევე ძახდი და ამ ბიჭებმა აღმოაჩინეს მისი ეროვნული ენერგია. ეს არის წიგნი, რომელიც მართლა აბსოლუტურად აგრძალული იყო იმ დროს და ჩვენ ისეთი გატაცებით ვკითხულობდით, იმიტომ რაღაცები დავინახეთ იქ, აი მართლა ისეთი მნიშვნელოვანი საქართველოს შესახებ, მისი თავისუფლებისაკენ სწრაფვის შესახებ და მე მგონია, რომ აი ამ გერონტის მიმართ დამოკიდებულებამ განსაზღვრა გურამის სიყვარული მანანა ქიქოძის მიმართ, რომელიც ჩვენზე 8 წლით უფროსი იყო, მაგრამ მაშინვე გურამა არც იცნობდა, მაგრამ დაწერა ასეთი ლექსი აი იმ დროს თუ პატარა ბიჭმა. დილით მონაბარი სიოთა ზღაპარი, მახარებს ლამპარი მთაზე აინთება, წავა გულს ნაფარი, ღამის შავ ფაფარი, სევდით შენაფერი, სულის დაბინდება, ცისკარს ამოყვება მთიებად მანანა, გულზე მაქვს მანანა სიტკბოთ მიმღვარული, მე მისი სინაზე ბედმა არ მანანა და გულს არ ანანა მისი სიყვარული. ჩემს ფიქრთა საკანში შემოვა ფარფატით, გრძნობათა ბედაურს გულზე შემოახლის, მე მისი ტრფიალის ნატყვევი ვარ ბადით, მე მსჯავრი დამედო მონის და მოახლის და ასე შემდეგ. ეს მთელი ჰიმნი არის დაწერილი მანანას მიმართ, რომელიც შემდეგში გურამის მეუღლე გახდა და მთელი სიცოცხლე მასთან ერთად იცხოვრა. და გურამის გამორჩეულობაზე ბევრი რამის თქმა შეიძლება, აი რამდენიმე რამ მახსენდება. ჯერ ერთი, მე როცა ერთდროულად ვსწავლობდით მოსკოვში, მე ვქირაობდი ბინას აი ეს ძალიან ძველებურ და არისტოკრატიულ ოჯახში, სპასო კუკოცკების ოჯახში. ძალიან საინტერესო ხალხი იყო და იმათთან გურამმა ისეთი ურთიერთობა დაამყარა, რომ ჩემთან ბიჭები რომ მოდიოდნენ და ეს თითქმის ყოველ დღე ხდებოდა, ყოველ შემთხვევაში ძალიან ხშირად და ჩვენ აქეთ ჩემ პატარა ოთახში ვიყავით შეყუჟულები და თუ რამე გქონდა ერთი ბეწო დასალევ ვქეიფობდი. ესე გურამი იჯდა აი ამ კლავძია ივანოვნა სპასო კუკოცკაესთან და იმას ესაუბრებოდა რუსეთის არისტოკრატიაზე, წარსულზე, მე-19 საუკუნეზე და ამიტომ კლავძია ივანოვნას წარმოსახვაში გურამმა შეიძინა რაღაც კრებითი სახელი და მე რომ მივიდოდი სახლში, მეუბნებოდა: „ძიბე ზვანილი ვსე გურამე.“ ერთხელ თბილისში ჩამოვიდა ჩემთან სტუმრად სხვათა შორის მსოფლიოში ცნობილი ფილოსოფოსი და ფილოსოფიის მკვლევარი ჟან-პიერ ვერნანი. მერაბ მამარდაშვილის დიდი მეგობარი, აი სწორედ ჟან-პიერ ვერნანმა უწოდა მერაბ მამარდაშვილს ქართველი სოკრატე. ის დღესაც მხოლოდ ასე მოიხსენიება დასავლურ მედიაში. აი ეს ვერნანი შეხვდა გურამს, აქ ჩემთან იყვნენ სტუმრა და გურამი შევახვედრა და აი ისიც ალბათ ცნობილი ამბავია, რომ ფრანგული აი ზეპირ სიტყვაობა და საუბარი რაღაცა განსაკუთრებულობით გამოირჩევა, ესეთი თავისებური კოდებია, გადახვევები. აი საუბარი არის როგორც ხელოვნების ნიმუში, ისე არის აი ესეთი მაღალ რაღაც რანგში ფრანგული საუბარი და უცებ ჟან-პიერ ვერნანმა ეს თვისებები აღმოაჩინა გურამში და მე სულ ამბობდა, რომ ეს ახალგაზრდა ბიჭი, ეს რა ვინ ვნახეო, ასეთი მისი აზრით ფრანგულად მოაზროვნე გურამი, იმიტომ რომ მას მართლა ჰქონდა ეს დახვეწილობა და რაღაცა ესეთი პარადოქსული აზროვნება. და სულ ბოლო რა მინდა თქვა, როდესაც ისიც აი რეზოსავით სარეცელს იყო მიჯაჭული, ბევრი თვის მანძილზე იწვა აი ეგრეთ წოდებულ ლეჩკომბინატში და ერთხელ მოვიდა ჟურნალისტი, მთხრა რომ სიმონ ჩიქოვანის გარდაცვალებიდან რომელიღაც წელი იყო და
წერილს ხომ არ დაწერთო და გურამა უთხარა რომ წერილს დაწერისა რა მოგახსენოთ, მაგრამ იქით მივდივარ და წერილს წავუღებ თუ მით. აი ასეთი იყო გურამი. მელორ სტურვა. მელორი, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ხანდახან მასთან სტუმრად მივდიოდით და იქ ჭამდით ხოლმე კარაქიან პურს და ეს იყო ჩვენი ოცნების ზღვარი, აი კარაქიანი პური და ეს იმიტომ ხდებოდა, რომ მელორის მამა იყო უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე და ამიტომ ბევრად სხვა შესაძლებლობა ჰქონდა ვიდრე ჩვენ. ძალიან გვეხარო და იქ თუ დაგვიძახებდნენ. თან საინტერესოა, რომ სწორედ ამ დროს მელორი სულ გაუთავებლად ამბობდა იმ დროს მართლა სასტიკად აკრძალული ტიციან ტაბიძის ლექსებს. მე ყაჩაღებმა მომკლეს არაგვზე, შენ ჩემ სიკვდილში არ გიდევს ბრალი, ან კიდევ მე ლექსებს არ წერ, ლექსი თვითონ წერს, ჩემი სიცოცხლე ამ ლექსს თანახლავს, ლექსს მე ვუწოდებ მოვარდნილ მეწყერს, რომ წაგიღებს და ცოცხლად დაგმარხავს. და თვითონაც წერდა ძალიან პესიმისტურ ლექსებს, ძალიან სულ არა საბჭოთა ენთუზიაზმით გამსჭვალულს. დროს ამ ცხოვრების სევდიან კარავს, გადეფარებას სიკვდილის ლანდი, როცა შენს გრძნობებს მარად დაფარავს სამარის ქვისებრ ეს დარუბანდი, მაშინ ჩემს ტანზე ამოვა ვერხვი, გულსევდიანი და უიმედო, მის უხვთო ტანჯვას ჩასწვდება ვერვინ, ვერც ქართლის გული და ვერც ტოლედო. ტოლედო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უიმედო იყო და რითმისთვის ჭირდებოდა. შენ კი ჩასწვდები, მაგრამ ვარა, შენ უფრო ხიბლავს უძლევი ვეფხვი, შენ განდეგილის ვერტოვებ კარავს და კვლავ მარტო გაიტირებს ვერხვი. აი ასეთ ლექსებს წერდა ეს უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის შვილი მელორი იმ დროს. და კიდევ მელორი იყო იმით გამორჩეული, რომ არაჩვეულებრივ ხუთმარცვლიან რითმებს იგონებდა. ეს იყო ჩვენი რაღაცა, სულ ამას ფიქრობ, ხუთმარცვლიანი რითმა და აი მელორი ზუსტად ამ სტესდემონისა, დესდემონისა, აი ასეთ რითმებს, ძველ აფთრებიანს, კელ აფტრებიანს. და მახსოვს ასეთი სასოციო ეპიზოდი, როდესაც ფილოსოფიაზე ეს 14-15 წლის ბავშვები ძალიან სერიოზულად ვკამათობდით და მელორ სტურვამ ახსენა შლეგელი და წამოხტა ამ დროს არჩილ ბეგიაშვილი და რომელი შლეგელი? ავგუსტი თუ ფრიდრიხი? ფრიდრიხი არ გამაგონოთ და მელორმა მაშინე უკან დაიხია, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვაღიარებდით არჩილ ბეგიაშვილს როგორც ფილოსოფიის ღრმად მცოდნეს. იმიტომ მე მგონი, რომ მისი ბიძა იყო შალვა ნუცუბიძე და ისიც შალვა ნუცუბიძეს ბაძავდა და ასე ჭერში აღაპყრობდა ხოლმე თვალებს და ისე ლაპარაკობდა ფილოსოფიაზე და მაშინ ჩვენ ყველა ჩუმდებოდით. რეზი თვარაძე, რომელსაც მე მაშინვე დავარქვი პირქუში რომანტიკოსი და მე მგონი ძალიან ზუსტად შევარქვი, იმიტომ რომ აი ასეთი იყო რეზი, სულ რაღაცა შუბლ შეჭმუხნილი, ჩვენსავით არ იცინოდა, რაღაცა განდეგილივით იყო ჩვენში და ამავე დროს ნამდვილი მართლა, ნამდვილი რომანტიკოსი და რაღაცა გულანთებული, ისიც სულ აი ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის მომლოდინე, სულ ამაზე ლაპარაკობდა მაშინ, აი იმ დროში. მე რეზი გახდა ჩემი მეზობელი, აი ამ სახლში ცხოვრობდა ჩემს ქვემოთ და ეს მე აღვიქვი როგორც პირდაპირ ბედის საჩუქარი, რომ უცებ ერთად აღმოვჩდით ისევ და მართლა ყველაფერს ერთად განვიცდიდით ამ ჩვენი ქვეყნის ყველა ზიგზაგებს და ბევრ უკუღმართობას და უბედურებას. და ერთხელ მითხრა, გახსოვსო შენ პატარა ეჟვანში ჩემი ლექსები როგორ გააკრიტიკე და მე უცებ ძალიან შემრცხა და შევწუხდი და რეზი მითხრა, რას ამბობ, მე ისეთი მადლობელი ვარ შენ, იმიტომ რომ მაშინ მივხვდი რომ პოეტობა არ იყო ჩემი ბედის წერაო და მე არ უნდა ყოფილიყავ პოეტიო. ზურა კაკაბაძე, მართლა ისეთი
ისეთი დახვეწილი პოეტი იყო უკვე მაშინ, აი მერე ის, ვინც თავისი დიდი წვლილი შეიტანა ქართული ფილოსოფიის განვითარებაში და თანაც ისეთი თავისუფალი აზროვნება ჰქონდა. მაშინ კი აი ასეთ ლექსებს წერდა. და ეხლა მესმის ოდნავ ხმაურად, თითქოს მაისის შორი ფრთებია, რომ მიზეზოდ და უცნაურად მე სიყვარული მომნატრებია, რომ ამდენია კარგი ღიმილი, თვალები თითქოს ვარსკვლავებია, მიტომ მიგრძნია გულის ტკივილი, მე რომ არავინ არ მყარებია. რამას პატარიზე, ისეთი რაღაც განსაკუთრებულად ლამაზი, თან ისეთი იშვიათი კალიგრაფია ჰქონდა, რომ იმიტომაც ის წერდა ჩვენს ჟურნალს. რამაზის სახლში იყო ეს ზგუშჩონკა და თეთრი პური, რომ ვჭამეთ ასეთი გატაცებით. და კიდევ სხვა ის საინტერესო იყო, როდესაც გიორგი სააკაძეს იღებდნენ და მაშინ წელიწადში საბჭოთა კავშირში იღებდნენ 5 ან 6 ფილმს, ამიტომ თითო ფილმი ეს ისეთი მოვლენა იყო ჩვენ ცხოვრებაში, რომ ყველაფერი ამ გიორგი სააკაძის გარშემო ტრიალებდა და მაშინ მიშა ჭეურელი ეძებდა პაატას როლის შემსრულებელს და 2 კანდიდატი ყავდა, ერთი რამაზ პატარიძე და მეორე გაიოს ჩარაშიძე, რომელიც ჩვენ პარალელურ კლასში სწავლობდა და რამაზი ჩემ კლასში და ჩვენ ეს გოგოები ჩვენი კლასის დავირაზმეთ რამაზის დასაცავად და რას არ ვაკეთებდით, არ ვიცი, ლამის მიშა ჩეურელს მივუვარდით და მეუბნებით, რომ აუცილებლად უნდა გადაიღოს რამაზი და არავითარ შემთხვევაში გაიოზი. მიშასა ჩეურელმა მაინც გაიოზი აირჩია და ჩვენ, არ ვიცი, ვთვლიდით ამას რაღაც წარმოუდგენელ უსამართლობად. რა თქმა უნდა, მერე ეს ჩვენი დაპირისპირება გაიოსთან აბსოლუტურ მეგობრობაში გადაიზარდა. ...1945 წელს, როდესაც გაგანია ომი იყო საბჭოთა კავშირში, ჩვენ გადავწყვეტეთ ხელნაწერი ალმანახის გამოშვება. არა, ჟურნალის, რა თქმა უნდა, მაგრამ რატომღაც ალმანახს უძახდით, ალბათ უფრო მნიშვნელოვნად ჟღერდა ჩვენთვის. და სარჩევს ერქვა კონგურები, ძველი ქართული სიტყვა, მოვიფიქრეთ. მისი რედაქცია იყო რამაზ პატარიძის სახლში და რედაქტორი, გადამწერი იყო რამაზ პატარიძე. ეს იყო იშვიათად საინტერესო საქმიანობა ჩვენთვის. ძალიან მოგწონდა ეს სიტყვა, რომ დაიბეჭდა, ჩემი ლექსი დაიბეჭდა პატარა ეჟვანში, ან კრიტიკული წერილი დაიბეჭდა პატარა ეჟვანში. აი, ქონდა წაიკითხოთ, როგორ წერია სარედაქციო კოლეგია და ვინ არიან ამ სარედაქციო კოლეგიის წევრები. აი ესე, რედ კოლეგია: ვანა ღოღობერიძე, თამაზ ჩხენკელი, რევა სთვარაძე, ზურაბ კაკაბაძე, არჩილ სულაკაური. და აი ეს, აი აქ მართლა იბეჭდებოდა ჩვენი ლექსები, კრიტიკული წერილები, ფიქრები პოეზიის შესახებ, ძალიან საინტერესო სხვათა შორის. თან ვიცოდით, რომ ეს იყო სრულიად დაუშვებელი იმ დროში. იმიტომ რომ ეს რომ გაეგოთ, რომ ჩვენ აი ესე ჩუმად ვუშვებდით ხელნაწერ ჟურნალს, ეს ნამდვილი დასჯადი საქციელი იყო, რა თქმა უნდა. და სწორედ ამით იყო ასეთი მომხიბლავი. ვიკრიბებოდით ჩუმად, აი ესე როგორც შეთქმულები, ესე შევიდოდით რამაზის ბინაში, მერე ვიჯექით, ფიქრობდით როგორ, ვინ რა უნდა გააკეთოს, აი ასეთი 7 ნომერი გამოვიდა ამ ჟურნალის. და სხვათა შორის, საერთოდ ძირითადად სულ ლიტერატურას ეხებოდა, მაგრამ არც თუ ისეთი უბრალო რაღაცები იბეჭდებოდა. აი მაგალითად, სტრიქონები ზურა კაკაბაძის ლექსიდან: და ეს სამშობლოში ვიყოვით ჯვარცმული, თბილისი სხვა რა თუ არა გოლგოთა, დადიან ლანდები ლამაზად ჩაცმული, ქართველი ვაჟების და ქართველ გოგოთა, უსისხლო ლანდების თაობა უძარღო
ნუ თუ ეს იქნება ჩვენი მომავალი, აი რომ წარმოიდგინოთ ეს რა დროს იწერებოდა, როდესაც უძარღვო თაობა კი არა და უსისხლო, არამედ იყო თაობა კომუნიზმის მშენებელი და მხოლოდ ეს უნდა ასახულიყო პოეზიაში თუ ლიტერატურაში საერთოდ. და მე კიდევ ესეთი სიტყვები მახსენდება, სიტყვები, რომლითაც შემეგებენ ბიჭები, როდესაც მე მივედი ალმანახში. ეს სტრიქონები ასეთია. თან გულს მიჩუყებ და თან მეცინება მაღალ ფარდობნებაზე. ვანა, შენ ოქროს ქოშებით გამოიარე ჩვენი ალმანახის ფურცლებზე და მეოცნებე ჭაბუკების გულმკერდზე. და ეს დღე მარა დარჩება იმ შვენიერი წუთების მოსაგონებლად, როცა შენ პირველად მოხვედი პოეზიის ოაზისთან შემოკრებილ ბედუინებთან. აი ესე დაერქვათ მათ პოეზიის ოაზისთან შემოკრებილი ბედუინები. ალმანახის გამოცემა კი მაშინ შევწყვიტეთ, როცა ოტია პაჭკორია და მისი მეგობრები დაიჭირეს, იმიტომ რომ უკვე ნათელი გახდა, რომ რაღაც ღრუბლები იკრიბებოდა ჩვენს თავზე და ალმანახის გამოცემა უკვე მართლა საშიში ხდებოდა. თამაშ ჩხენკელი, ჩემი ბავშვობისა და ადრეული ახალგაზრდობის თანამგზავრი, რაინდული, მოკრძალებული და უკვე მაშინ ჭეშმარიტი პოეტი. თამას იმ თავითვე ერთი აშკარად გამოკვეთილი თვისება ჰქონდა და ეს თვისება თავისუფლებისაკენ სწრაფვა იყო. თვისება, რომელიც ყველაზე ბუნებრივია ადამიანისათვის და რომელსაც ამავე დროს უამრავი განსაცდელი და ცთუნება ატყდება თავს, რათა მის ჰომო საპიენსის დომინანტურ მიდრეკილებად ვერ იქცეს. მით უმეტეს, თუ ეს პატარა ჰომო საპიენსები ტერორის მძვინვარების ეპოქაში იზრდებიან და საბოლოოდ მაინც არაფერს, არც ახლობლების დაჭერებს და დახვრეტებს, არც ცენზურას, არც საზოგადოებიდან გარიყვას, არც ირგვლივ გამეფებულ შიშს არ შეუძლია ამ სწრაფვის ბოლომდე ჩაკვლა, რადგანაც ადამიანს ადამიანად სწორედ თავისუფლებისადმი სწრაფვა აქცევს. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი ურთიერთობები აი ასეთ მაღალ მატერიებზე საუბრით და ფიქრით არამოიწურებოდა, არამედ ძალიან გვიტაცებდა ყველანაირი თამაში, ქუჩებში უთავბოლო ხეტიალი და რაც თავარია, ერთმანეთის პირველი სიყვარულები. ეს იყო ჩვენი ინტერესის წყარო, უშრეტი წყარო. აქ თამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ მინდა გავიხსენო ჩემი და რეზოს დაშორების ამბავი. რამდენიმე დღე იყო გასული იმ დღიდან. არავის ნახვა არ მინდოდა, მაგრამ ფეხებმა თვითონ გამიყვანეს რუსთაველზე, ჩავიარე ვაღიძესთან. იქ ბიჭებთან ერთად იდგა თამაზი. დამინახა თუ არა ჯიბეში რაღაცა აჩხრიალა. მე მივხვდი, რომ ეს რაღაცა კაპიკები ჰქონდა ნაშოვნი თამას და ესეც ჩვენი რიტუალი იყო, თუ ვინმეს რამე ფული გაუჩნდებოდა, უნდა გვექეიფ, ანუ შევზულიყავით ვაღიძეში. ეს წყლები დაგველია. მე დღემდე მიკვირს, რამდენი წყლის დალევა შეგვეძლო. მე ძალიან მიხაროდა, რომ თამაზი არაფერს არ მეუბნებოდა, არაფერს არ მეკითხებოდა. ძალიან კმაყოფილი წამოვედი, იმიტომ რომ მივხვდი, რომ თამაზმა არაფერი არ იცის ამ ასეთი მნიშვნელოვანი ამბის შესახებ. გავიდა ერთი თუ ორი დღე, მოვიდა თამაზი ჩემთან და როგორც ყოველთვის ეს ასეთი ჩვევა ჰქონდა, უკვე გამომიწოდა რაღაც ფურცელი ლექსით და მითხა, მე რომ წავალ, მერე წაიკითხეო. წავიდა და წავიკითხე ლექსი, რომელსაც ერქვა შვლის ნუკრის ნაამბობი. და ლექსი იყო ასეთი: სულში ნარჩენიც არიყო მწუხრის, ო მე ვიგონებ ძველს, იყო ოცნება შველი და ნუკრი, გავდა ჩამავალ მზეს, მაგრამ ოცნება თოვლივით გაუღვა, ღრუბელს დაეყრდნო კამარა ცის, ხეებმაც თითქოს იწყინეს რაღაც და ხეივანში წვიმს, ახსოვს ხეივანს ამაყი შველი, ჩამოივლიდა ხეების წინ, ძვირფასო ეხლა თვალები შენი, სველფოთლებივით დაეშვნენ ძირს. აი ესე მივხვდი, რომ
თამაზმა არ იცოდა კი არა, თურმე განიცადა კიდევაც ის ამბავი და ასეთი სათუთის სტრიქონებიც უძღუნა მას. მერე ეს ლექსი თამაზმა თავის წიგნში შეიტანა, რომელიც თვითონ გადაწერა, აკინძა, გააფორმა თავისი ჩამავალი მზით და ღრუბლებით და დაბადების დღეზე მომიტანა საჩუქრად. ასე დააწერა თან, ვანა ეს ლექსები შენთვის და შენს გამოა დაწერილი და როგორც საჩუქარი მიიღე დღეს. ის კი შემიძლია ვთქვა, რომ დაბადების დღეზე ამაზე ძვირფასი საჩუქარი ნამდვილად არასდროს მიმიღია. მას შეა ესეთი, რაღაც ესეთი მართლა ნატიფი გრძნობებია ასახული. Да убролт карги лексебия чимиса да ert-ert madgani цис цамцамებს რომ ცრემლი მოებმით მე შენ სიცოცხლეს შეფთხო მნათობთა ხომ იყო მაშინ ბოლო ნოემბრის მაგრამ ამინდი დარს ღალატობდა ზღაპარო დღის და არც ერთ ღამისა შემოხვალ საყში მაგრამ ნებივრად გეხურა ქუდი ვეფხის ტყავისა ხრებზეც მისივე ტყავი გეფინა. თუ კი ოდესმე ამოხვალ იმ გზით, ო დაიჯერო იქნებ უფიცოდ ჩემი ცხოვრების ცოდვიან წიგნში, ეს ერთი გვერდი დარჩა უბიწო, აგრეა წელს და ალბათ გაისად შენ სახელს კიდევ დავარქმევ ლექსებს. გეხურა ქუდი ვეფხის ტყავისა, მისივე ტყავი გეფინა მხრებზე, წარსულს მახვილი გულამდე ჩავეც და მხოლოდ შენ ერთს მუდამ დაგლოცავ როგორც თითები მტვერიან ავეჯს ჩემ სულს დააჩნდა შენი აქ მოსვლა. ან კიდევ ასეთი: ჩამოუარეთ ხევს, პეშვი აჩუქე წყაროს, უკვდავებისა ხევ, უკვდავებისა წყალო, ჩემ სულს ალერსი სურის და თუ წყაროს წყალს აქევ დალია ჩემი სულის, ოღონდ შემახე ბაგე. აი ასეთი ლექსები მოქონდა ჩემთან თამას, თუ დაბადების დღეზე მჩუქნი და თუ ისე და ადამიანთა ურთიერთობის რაღაცა გამოუთქმელი სირთულის დასახასიათებლად უნდა ვთქვა, რომ ეს ჩვენს ურთიერთობაში სრულიად არ არსებობდა. აი არ არსებობდა ეს ლამაზი ბიჭი, რომელიც ლექსებს წერდა აი გოგოს მიმართ. სადღაც ცალკე ესენი თითქოს თავისთვის არსებობდნენ ის ლექსები და ჩვენი ურთიერთობა სულ სხვა სფეროში მიდიოდა. აი სრულიად ჩვეულებრივ ყოფით და უნდა გითხრათ ძალიან მხიარულ ნოტაზეც. მერე ბავშვობაც დასრულდა და რამდენიმე წლით ორივე თარგმანის სტიქიაში ჩავიძირეთ. მეფს კარედებს ვაკეთებდი. მერე ერთ ლექსს თამაზზე აქცევდა ქართულ ლექსად, მეორეს მე. მუშაობისთვის ჩვენი დიდი შავი დერმატინის ზურგიანი დივანი გქონდა არჩეული. იქ ლექსიკონებში ჩაფლულნი ვისხედით საათობით თამაზი და მე, ის ერთ კუთხეში, მე მეორეში და თავაუყებლივ მუშაობდით. ჩვენი პირველი აღმოჩენა და გატაცება უიტმენი იყო თავისი მგზნებარებით, თავისუფლების სულით, მოულოდნელი სახეებით. მე ვოთ უიტმენი კოსმოსი, დიდებული მანჰატანის ძე, ფიცხი მშფოთვარე, ხორციელი, ბრგე ახოვანი, კარგი მსმელი, მოდგმის გამჩენი, ურცხვი და მორცხვი თანა ზიარად. უიტმენს მოყვა თაგორი, მისი აღმოსავლური ლირიზმი და მასშტაბურობა. უკიდეგანო სამყაროთა სანაპიროზე იკრიბებიან ბავშვები. ან კიდევ მივდევ კვალდაკვალ ოქროს ფერირემს, იცინეთ ჩემზე მეგობრებო, რადგან მე მივდევ უცხო ზმანებას, ის კი გამირბის. Ну, мере ჩვენი გზები გაიყარა თამაზი, თავისთვის თარგმნი და მე ჩემთვის, მაგრამ ის დრო დარჩა ესეთი რაღაცა. მართლა აი პოეზიის ბატონობის დრო, აი ეს ბატონობდა ჩვენ სულში, ეს ნამდვილად შემიძლია თქვა. მაშინ იყო სულ პირველი ლექსი, რომელიც მე ვთარგმნე და რომელიც ჩემს აი
ბედუინებში, როგორც წინ თავის თავს უძახდნენ, დიდი აღფრთოვანება გამოიწვია. ეს იყო ედგარ პოს ანაბელ ლი. აი ეს ანაბელ ლის ისტორია, ამ პატარა გოგონასი, რომელიც ფაქტიურად სიყვარულით გარდაიცვალა, ესე ჟღერცეს. ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინათ, ბავშვობას ვიგონებ ძლივს, ზღვისპირად გოგონას ეპოვნა ბინა და ეძახდნენ ანაბელ ლის. გოგონას ვუყვარდი, ცოცხლობდა ტრფიალით, არ ჰქონდა ოცნება სხვა. ისიც ბავშვი იყო, მეც ბავშვი ვიყავი, სამეფოს გარსერტყა ზღვა. მაგრამ ჩვენ გვიყვარდა და ეს სიყვარული იყო სიყვარულზე ღრმა. ზეცის ანგელოსნიც შურით მიღალოვნი გვიჭვრედდნენ მე და მას. ეს იყო მიზეზი, რომ ზღვის სამეფოში მოვარდა ქარი ცის. სიკვდილი მოჰქონდა პატარა გოგოსთან და შესცივდა ანაბელ ლის. შესცივდა, გაცივდა დანათესავებმა, წაიღეს ჩემგან შორს, ზღვისპირად გათხარეს ობოლი სამარე და მე მომწყვიტეს სწორს. ზეცას შეშურდა ტრფიალი ბავშვთა, შურით დაგვცქერდა ძირს. ეს იყო მიზეზი, რომ ღელვარე ზღვასთან, სად ყოველთვის ხმა ისმის ზღვის, ქარი მოვარდა ღამით ერთი წამით და უცებ გამოაცალა სიცოცხლე ანაბელ ლის. ასე დავტიროდი ანაბელ ლის ამერიკელ გოგონას, რომელიც შემსავით 15 წლის იყო. თამაზდა, მე ასეთი რიტუალი გქონდა. დაწერდა თუ არა ლექსი, ჩემთან მოქონდა შესანახად. და მე მართლა ვინახავდი საგულდაგულოდ, ერთი მაგი დაგქონდა და იქ უჯრაში ასე ეწყო თამაზის ლექსები. ერთ დღეს მოვიდა და რაღაცნაირი მნიშვნელობით გადმომცა ლექსი. მერე თვითონვე წაიკითხა. ვუსმენდი თამას და საშინელმა მღელვარებამ მომიცვა. ბიჭი მიწის ჭრილობა, მიწა ორივე მუხლზე დაჩოქილის შური და ბოღმა. ბიჭი, რომელსაც გულში აქვს ჩამჯდარი ტყვია, უკანასკნელ ბრძოლიდან მოყოლილი და ეს მიწა საბჭოთ აყვავებული ბედნიერი საქართველოა. ლექსში ჩვენ სამშობლოზე იყო ლაპარაკი და პოეტი მას ორივე მუხლზე დაჩოქილს უწოდებდა. ეს გამაოგნებელი იყო. ვუსმენდი თამას და მხედავდი სამშობლოს, დაჩოქილს და მაინც თავისუფლების მომლოდინეს. სათაური არ ეწერა, მაგრამ თამაზმა მითხრა ამ ლექსს თავისუფლება ჰქვიაო. მე მითხრა შეინახე, შეინახეო. ნუ მე მივედი მართლაც და რაღაც ფურცლებში ჩავმალე ეს თავისუფლება. სულ ცოტა ხანი გავიდა, არ ვიცი რამდენიმე დღე ალბათ, და ჩემთან ბავშვები იყვნენ და როგორც ყოველთვის რაღაცა ესე განსაკუთრებულად მხიარულობდით და უცებ შემოვიდა თამაზი. მოდი რაღაცა ძალიან გაფიქრებული მომეჩვენა და ისე რაღაც მრავალმნიშვნელოვნად მდუმარეთ იდგა კარებში. და მე ჩუმად მითხრა: დაწვი, დაწვი. და მაშინვე მივხვდი, რასაც მეუბნებოდა. ესევე ჩუმად მივედი უჯრასთან, ამოვიღე ეს ფურცელი და თამაზმა მანიშნა და გავედით სადარბაზოში. მე მეჭირა ეს ფურცელი და თამაზმა ცეცხლი წაუკიდა და ესე უყურებდით, როგორ იწვოდა ეს ფურცელი. კარგა ხანს იწვოდა. და მაშინ მითხრა თამაზმა: ოტია პაჭკორია, დაიჭირეს. ეს კი ნიშნავდა იმას, რომ აი ჩვენი მეგობრები, რომლებიც ჩვენთან ერთად სწავლობდნენ, დაიჭირეს და ბევრი წლით გადაასახლეს. ჩვენ რატო არ შეგვეხნენ, არ ვიცი. და ეს სრულიად ნათელი იყო, რომ ასეთი ლექსი რომ აღმოჩენილიყო, მე მგონი თამას დაჭერასაც არ აკმარებდნენ. მე ვარ ჭრილობა იმ მიწისა, რომელსაც ქვია ღალატი შური და მდუმარე ჭაბუკთა ჟინ. მაგრამ შენ სათხარ, რომლის შუბლზე ყველაზე დიაც
ფიქრს უნათლეს შევიცნობდი ტკივანი ჩინით. მე ვარ ჭრილობა იმ მიწისა, რომელსაც ქვია ორივე მუხლზე დაჩოქილის შური და ბოღმა და შენ გეძახი, რომ გულში მაქვს ჩამჯდარი ტყვია და ტყვია იგი უკანასკნელ ბრძოლიდან მომყვა და თუ ვარ წყლული მიწისა, რომელსაც ქვია გვახაქთა შური და ჭაბუქთა უძირო ოხვრა, მე შენ გეძახი, რადგან ვიცი ადრე თუ გვიან ყველაზე ძლიერ და სრულყოფილ სიცოცხლით მოხვალ. ასე ვიდექით და ვუყურებდით, როგორ იწოდა ეს ფურცელი. რამდენიმე ათეული წლის მერე, როცა წავიკითხე ლიძია ჩუკოვსკაეს სამიზდატით გავრცელებული ჩანაწერები ანა ახმატოვას შესახებ, სადაც დაწვრილებით არის მოთხრობილი, როგორ იმახსოვრებდა ჩუკოვსკაე ახმატოვას რეკვიემის სტრიქონებს და როგორ წვავდნენ მერე სამთლის შუქზე ამ შედევრის ხელნაწერ ფურცლებს ეს ქალები, დიდი პოეტი და დიდი ადამიანი, და თან ხმამაღვა რაღაც ყოფით ამბებს ლაპარაკობდნენ, რადგანაც იცოდნენ, რომ მათი ბინა ისმინებოდა ენკავედეს მიერ. მივხვდი, რომ საბჭოთა კავშირში ეს აუცდენელი რიტუალი იყო. ხელნაწერი უნდა დამწვარიყო, რათა ის ჯალათებს არ ჩავარდნოდათ ხელში. მაგრამ საბოლოოდ ამ ქმედებას არ ჰქონდა აზრი, რადგანაც, როგორც ამბობდა ბულგაკოვის ვოლანდი, ხელნაწერები არ იწვიან, რამდენი ცეცხლიც გინდა აგიზგიზო, ანუ მათ ადამიანის მეხსიერება ინახავს სამუდამოდ. და ასე დარჩა ჩემს ხსოვნაში თამაძის თავისუფლება. დღეს იმასაც ვფიქრობ, რომ ეს თავისუფლება მთელი ჩვენი ბავშვობიდანვე დათრგუნული და მაინც საბოლოოდ ვერ გატეხილი თაობის კრედოდ თუ მანიფესტად შეიძლება ჩაითვალოს. მთელი წლები, ბავშვობის წლები დედას გარეშე გავატარე. დედა ჯერ ციხეში იჯდა, მერე პოჭმაში იყო გადასახლებული, ბოლოს უკიდურეს ჩრდილოეთში, ვარკუტაში. ერთადერთი ურთიერთობა წერილები იყო, წერილები, რომელიც უსათოოდ რუსულად უნდა ყოფილიყო დაწერილი. ამიტომ ჩემთვის რაღაცა ძალიან უცხო იყო. აი ვწერდი რუსულად ესეთი რაღაცა გამოყვანილი ასოებით და არაფერს არ უბრძნობდი. მერე მოდიოდა დედაც ჩემი წერილი, რომელსაც შტამპი ჰქონდა, პრავერინა. ყველგან ესეთი შტამპებით. ერთხელ მოგვივიდა წერილი, საიდანაც მივხვდით, რომ უკვე დასახლებაში ცხოვრობდა იქ ვარკუტაში და მივხვდით, რომ ფული ჭირდებოდა ძალიან და გაგზავნა ფულის არ შეიძლებოდა. ფაქტიურად შიმშილობდნენ და მაშინ ბიძა ჩემმა მოიფიქრა ასეთი რამ, რომ იყიდა ბლოკნოტი, ესეთი მაგარ ყდიანი, იქ რაღაცნაირად გაჭრა სამართლებრივი და შიგნით ჩადო ასმანეთიანი. და მერე მე დავწერე წერილში, ნუ ბიძა ჩემის ნაკარნახები, რა თქმა უნდა. მაია დარაგაია, კდაში პულია, ანუ კდაში ფულია. და ასე მერე გრძელდებოდა მთელი წერილი. და რა სიხარული იყო შენთან, როცა მივიღე დედას წერილი, სადაც წერა: მაია დარაგაია, ფული მივიღე, ფული მივიგე. ეტყობა ჩათვალეს ცენზორებმა, რომ ეს რაღაცა უცნაური ქართული სახელებია. ყდაში ფულია და ფული მივიღე. და ბოლოს აი ეს დღეც დადგა, დედას დაბრუნების დღე. ეს დღე ჩემს მეხსიერებაში ჩაიბეჭდა არა როგორც ბედნიერების, არამედ რაღაცა უთავბოლო ფორიაქის და
დრამატულ დღეთ. Დედა მოსკოვის მატარებლით უნდა ჩამოსულიყო. წინასწარ კითხოვა, რომ მე არ შევხვედროდი სადგურზე. Იმ დღეს ჩემი ერთი მეგობრის დაბადების დღე იყო და მთელი ღამე იქ ვიყავით და მხოლოდ რაღაც სულ ცეკვავდი. Მერე ჩემთან სახლში წამოვედით მე და ჩემი მეგობრები რამდენიმე, იმიტომ რომ ისინი უნდა შეხვედროდნენ დედას სადგურში. მე შევეცადე ჩემს ფილმში რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე. აი ეს მაშინდელი ჩემი განწყობა და მთელი სიტუაცია ფირზე აღმებეჭდა. სახლი თანდათან ივსებოდა ხალხით, ეს ქართული ტრადიცია ხომ ასეთია. მეზობლები ნათესავებ ბულს პირდაპირ სავსე იყო სახლი და მე კიდე სულ განმარტოვება მინდოდა, მარტო მინდოდა ყოფნა და ჩემთვის გულში ყვიროდი თავი დამანებეთ, თავი დამანებეთ. მანქანა გაჩერდა სადარბაზოსთან. მე ჩემ თავს ვეუბნებოდი გადი აივანზე, გადი აივანზე და დაინახე როგორ გადმოვა მანქანიდან. მაგრამ ვერ ვიძროდი ადგილიდან. მე გავიგონე ნაბიჯების ხმა სადარბაზოში. თვალები დავხუჭე და როცა გავახილე, დავინახე რომ კარებში იდგა. აი ეს ქალი, რომელიც ვიცოდი რომ ჩემი დედა იყო და რომელსაც არ ვიცნობდი, აი უცხო ქალი. რაღაცით ყველასგან გამორჩეული. მე უცებ დავინახე მისი თვალები, მართლა განსაკუთრებული თვალები, ძალიან ლამაზი და რაღაცნაირად სევდიანი. ყველა მიესია, ეხვეოდნენ, ტიროდნენ, ერთი ქვითინი იდგა. დედა ჩემი კიდე აი მეგზნობდი, რომ ყველას თითქოს იცილებდა თავიდან და თვალებით მეძებდა მე. ბოლოს დამინახა და მერე მოულოდნელად დაბალი ხმით თქვა: ლანა, ამ ხმამ შემძრა. ის თან ძალიან მიმზიდველი იყო და თან სულ უცხო. დედა ჩემმა ესე პირველი ხელი მკრა: მიდი, მიდი დედაშენთან, შვილო, მითხრა. მე გადავდგი რამდენიმე ნაბიჯი, დედა ჩემი ჩემსკენ წამოვიდა და მე სხვა ვერაფერი მოვიფიქრე და ხელი გავუწოდე ჩამოსართმევად. დედამ კიდე ხელში ჩამავლო ხელი და მომეხვია და მე აი ესე ვიდექი დედასთან და უხერხულობის გარდა არაფერს არ უგრძნობდი. ეს მთელი ეპოქაა ჩემ ცხოვრებაში, დედას დაბრუნება. იმ წუთიდან, როდესაც მე პირველად დავინახე სკარებში და იმ მომენტამდე, როდესაც შემეძლო მეთქვა ეს ასეთი უბრალოდ ასე ძნელად სათქმელი სიტყვა: დედა. აი ამ მოვლენის შესახებ თამაშ ჩხენკელმა დაწერა ასეთი ლექსი, ჩემთვის მართლა ძალიან ძვირფასი: ნოემბრის დარი დღეს უფრო მეტად შეიცნო სულმა, ფოთლების კრთომა დაბრუნდა დედა, ალერსი მზე და ბიძია თომა. ძვირფასო გათბი მყუდროა ეხლა, უდროა გზა და მთების იქითაც. მე თუ ამოვალ დაკოდილ ვეფხვად და მხოლოდ ლექსებს გადავიკითხავ. მე თუ ამოვალ წვიმიან თვეში ერთხელ და ისიც საღამოს თალხით, უთქმელ სიცოცხლეს მოგიტან პეშვით და შენს მუხლებთან ქვითინით დავღური.
13 ოქტომბერს 85 წლის გავხდი. 2000 წელს საუკუნეც მიილია, მე-20 საუკუნე, რომელსაც არაბმა პოეტმა ადონისმა საუკუნე ურჩხული უწოდა. და მაინც ეს ურჩხული ჩვენი ბავშვობის, ახალგაზრდობის, სიყვარულის, იმედებისა და ოცნებების საუკუნე იყო. გადავაბიჯე 85 წელს და თითქოს სიცოცხლეც დასრულდა. და მაინც ეს ისევ ის სიცოცხლეა, შენი სიცოცხლე, სავსე შვილებითა და შვილიშვილებით, სიხარულითა და ტკივილებით, ყოველდღიური წვრილმანებითა და განსაცდელებით. და ამავე დროს თანდათან სულ უფრო და უფრო გეუფლება ფიქრი, რომ როგორც ამბობდა ოთარ ჭილაძე, წინ მარადისობა. ეს სევდის მომგვრელი და ამავე დროს სასიამოვნო ფიქრია. ისინი წავიდნენ, ჯერ სულ ახალგაზრდა გურამი, მერე ზურა, მერე არჩილი, რეზო, რეზი, სულ ბოლოს თამაზი. თანდათან სხვებიც ჩემი უახლოესი ადამიანები. და მთელ სივრცეში ჩემს ირგვლივ დასადგურდა სიცარიელე. ამას მარტოობაც ჰქვია. მაგრამ კიდევ გადის დრო და ნელ-ნელა სიცარიელეს ავსებს სახეები. და ისინი ცოცხლდებიან აქვე, ჩემს სივრცეში, ჩემს გვერდით. და მე ვხვდები, სანამ ჩვენ ვართ, ისინიც არიან. ჩვენ ის ბავშვები გადავრჩით და ქვეყანაც გადარჩა. თუმცა ყველამ ერთად დავუშვით ბევრი შეცდომა, ზოგჯერ საბედისწერო. მაგრამ გადავრჩით და გადავრჩებით, იმიტომ რომ ყოველთვის იარსებებს სადღაც ადამიანთა ჯგუფი, პიროვნებები, რომლებსაც ექნებათ წარმოსახვა, ზმანება, ხილვა. და მერე თვითონ ისინი, ან უკვე სხვები, შეძლებენ ეს ზმანება, ხილვა, ოცნება აქციონ რეალობად.